საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრში ნიუ-იორკია, სადაც სულ ცოტა ხნის წინ გენერალური ასამბლეის ფარგლებში მსოფლიო ლიდერების გამოსვლები დაიწყო. სესიის გახსნა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილიც დაესწრო. რა იქნება საქართველოს დელეგაციის მთავარი, გზავნილები გაეროს მაღალი ტრიბუნიდან და ისახება თუ არა ევროკავშირში მიგრაციული კრიზისი საქართველოსთან ვიზა ლიბერალიზაციის პროცესზე? ქეთი ჩოხელი ნიუ-იორკიდან გიამბობთ. Gairos Generaluri Assembleis 64 sesiis farglebshi debatebi daakhloebit 3 saatis tsin daitsqo. Debatebis gakhnis ofitsialur tseremonials estreboda Sakartvelos Premier Ministri Irakli Gharibashvili. Manamde Irakli Gharibashvili imqopeboda Gairos Generaluri mdivnisa da misi meuglis mier organizebul migebaze. Chemtvis ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის რომ ჩვენი ქვეყანა წარს დგას თქო Gairos მდრადი გამიტარების ფორუმზე და მე ისეთ ქვით გამოსვლას გავაკეთე მთავარი აქცენტები, რადგან ჩვენი მთავრობა აკეთებს ასე ვთქვათ კონცენტრირებას, ეს არის ჯანდაცვა, ეს არის მდრადი გამეთარება ჩვენი ქვეყნის, ჩვენს მოსახლეობას ზრუნვა და ასე შემდეგ, ასევე ჩვენ გენდერულ თანასწორობის თაობაზე ქონდა გამოსვლა და კლიმატური ცვლილებების თაობაზე, ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა 21 საუკუნის. Gairos მაღალი ტრიბუნიდან უკვე წარდგნენ ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის პრეზიდენტები. მოგვიანებით დაგეგმილია ვლადიმერ პუტინისა და ბარაკ ობამას ორმხრივი შეხვედრა. Consider Russia's annexation. მაგალითად ავიღოთ რუსეთის მიერ ყირიმის ანექსია და შემდეგი აგრესია უკრაინის აღმოსავლეთში. ამერიკის შეერთებულ შტატებს არა აქვს ეკონომიკური ინტერესები უკრაინაში. ჩვენ გვესმის რომ რუსეთს და უკრაინას ხანგრძლივი და დაკავშირებული ისტორია აქვთ, მაგრამ ჩვენ ვერ გავდგებით განზე, როდესაც უკრაინის სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას უხეშად არღვევენ. თუ ეს რეაგირების გარეშე დასრულდება უკრაინაში, ეს შეიძლება ნებისმიერ ქვეყანაში მოხდეს, რომელიც დღეს აქ წარმოდგენილია. რუსეთი ყოველთვის მტკიცედ გამოდიოდა ყველა ფორმის ტერორიზმის წინააღმდეგ. რუსეთი ყოველთვის ეხმარებოდა ერაყსაც და სირიასაც. ჩვენ შეცდომად მივიჩნევთ ტერორიზმთან ბრძოლაში სირიის ჯართან თანამშრომლობაზე უარის თქმას. საჭიროა ამბიციებს არ ავყვეთ, არამედ ვიხმძღვანელოთ საერთო მიზნებით და შევქმნათ ფართო საერთაშორისო ანტიტერორისტული კოალიცია. ასეთ შემთხვევაში ლტოლვილების ბანაკების აშენება აღარ იქნება საჭირო. Gairoshi Vladimir Putinis gamoslis paralelurat Gairos shtabinastan saprotesto aktsia mimdinareobda shekrebili iqo atobit ukraineli romelits ukrainashi rusetis agresia saprotestebda demonstratsiashi kartvelebits monatsileobdnen. მოთხოვნები მარტივია, მან უნდა მისცეს საშუალება ყველა მეზობელ ქვეყანას წყნარად იცხოვროს. მან უნდა დაუბრუნოს ის ტერიტორიები, რომლებიც ძალით წაართვა. არავისთვის საიდუმლო არ არის, რომ პუტინი დღეს ნომერ პირველი ტერორისტია მსოფლიოში. ის რასაც ისაკეთებს, ტერორისტული აქტებია. ის ართმევს მიწას და კლავს ხალხს. Gairos გენერალურ დებატებში მონაწილეობას მიიღებს მსოფლიოს 190-ზე მეტი წარმომადგენელი. აქ იმყოფება ლიტვის პრეზიდენტი დალია გრიბაუსკაიტეც, რომელსაც ჩვენ საქართველოსა და ევროკავშირის შორის ვიზა ლიბერალიზაციის პროცესზეც ვესაუბრეთ. როგორც ლიტვის პრეზიდენტი ჩვენთან საუბარში აცხადებს, ევროპაში მიგრაციის კრიზისი საქართველოსა და ევროკავშირის შორის სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის პროცესზე არაისახება. Georgia is joint goal. საქართველო მთელი ევროკავშირისთვის ერთობლივი მიზანი გახდა, როდესაც მას დაუწესდა რეფორმების გზა და საშინაო დავალება მიეცა, რასაც საქართველო ასრულებს. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ საქართველო მიმდინარე წლის ბოლომდე მიიღებს ვიზა ლიბერალიზაციასა და უვიზო რეჟიმს ევროკავშირთან. თუმცა ეს მხოლოდ ჩემზე არ არის დამოკიდებული. გაეროში მსოფლიო ლიდერების გამოსვლები 3 ოქტომბრამდე გაგრძელდება. ირაკლი ღარიბაშვილი სიტყვით 1 ოქტომბერს გამოვა.